კიდევ ერთი ქართველი იტალიის სერია A-ში. საქართველოს ადგილი FIFA-ს განახლებულ რეიტინგებში. ქოჩურას ტრანსფერი გაოფიციალურდა. ჟორჟმა თავისი დაფასება მიიღო და სხვა სიახლეები. ეს ლაინსმენია და დღევანდელი ვიდეო ქართული ფეხბურთისთვის კარგი სიახლით დავიწყოთ. ნაპოლი და ატალანტა იბერია 1999-ის 17 წლის ცენტრალურ მცველს ნიკოლოზ ბოჭორიშვილს აკვირდება. ამის დაობაზე ინფორმაციას ცნობილი იტალიელი საფეხბურთო ჟურნალისტი და ინსაიდერი ნიკოლოზ კირა ავრცელებს. იგი პოსტში ამბობს: ნაპოლი, ატალანტა და გენტი აკვირდებიან ახალგაზრდა ქართველ ტალანტს ნიკოლოზ ბოჭორიშვილს, რომელიც ცენტრალური მცველია, მაგრამ ასევე შეუძლია თამაში მარჯვენა მცველად და საყრდენ ნახევარმცველად. უშუალოდ ნაპოლის სკაუტმა მისი თამაში საქართველოს მოლდოვას 18 მატჩი ნოემბერში იხილა. მალე ნიკოლოზს ნაკრებშიც ვიხილავთ და კიდევ უფრო მეტი გუნდის ყურადღებას მიიპყრობს. თავად ნაკრებსაც შეეხება FIFA-ს განახლებულ სანაკრებო რეიტინგებში ჩვენი პოზიცია აუცვლელი 68-ე დარჩა. ეს სტატისტიკა ბევრის მთქმელი რა თქმა უნდა არაა. სიტყვა თამაშებმა უნდა თქვან. თუმცა სომხეთის ნაკრებთან ორი ძალიან დამაჯერებელი მოგება, როგორც ჩანს FIFA-სთვის საკმარისი არ აღმოჩნდა. რეიტინგის პირველი ხუთეული კი ასე გამოიყურება: მსოფლიო ჩემპიონი არგენტინა, მეორე ადგილზე ევროპის ჩემპიონი ესპანეთი, მესამეზე საფრანგეთი, მეოთხეზე ინგლისი და მეხუთეზე ბრაზილია. იმედია მოვახერხებთ თურქეთი, ბულგარეთი, ესპანეთის ჯგუფის დაძლევას, მინიმუმ მეორე ადგილზე გასვლას და FIFA-სთვის რაღაცების დამტკიცებას. ამაში კი ძალიან დიდი როლი უნდა ითამაშოს ჩვენთვის იმან, რაც საფრთხის ქვეშაა. ანუ დინამო არენაზე საქართველოს ნაკრების თამაშებზე ქართველი კომაგების დასწრება და ის რომ ეს საფრთხის ქვეშაა, ისევ ამ კომაგების ბრალია. თუმცა ეროვნული ნაკრების წარმომადგენლები კარგ შემთხვევაში განიხილავენ იმას, რომ გადაეხდიან ძალიან დიდი საფასურის ჯარიმას და მაინც შეიძლება ქართულ კომაგს დინამო არენაზე დასწრება. ეროვნული ნაკრების ბომბარდირი ჟორჟ მიქაუტაძე ლიონის მარტის თვის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა. ჟორჟი თვის საუკეთესო მოთამაშედ გამოკითხულთაგან ნახევარზე მეტმა დაასახელა და საბოლოო ჯამში ხმების 60% მიიღო. ქართულმა ამ თვეში არასტაბილური სათამაშო დროის მიუხედავად ლიონის მაისურით 4 გოლი გაიტანა და 4 ასისტი გააკეთა. ის მეორედ გახდა ლიონის თვის მოთამაშე. აქამდე ის დეკემბერში მოახერხა. მიმდინარე სეზონში ჟორჟს ყველა ტურნირზე 14 გოლი აქვს 8 ასისტთან ერთად და თვალ გრძელდება. მიქაუტაძის ვარსკვლავი აქამდე თუ არც ისე ნათლად ბრწყინავდა, ახლა უკვე ევროპა ლიგაზეც და ლიგა 1-ზეც ჩანს და ხედავს ყველა იმას, რისი გაკეთებაც მას რეალურად შეუძლია და მისი რეზიუმე მხოლოდ ევროს ბომბარდირობით აღარ განისაზღვრება. სანამ კიდევ ერთ ქართველ ლეგიონერს შევეხებოდეთ, გთხოვთ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ ლაინსმენის YouTube არხი. ლისაბონის სპორტინგის მთავარმა მწვრთნელმა რუი ბორჟისმა 1000 მატჩის წინ პრესკონფერენცია გამართა, სადაც ახალწოულებზე ისაუბრა, კონკრეტულად კი გიორგი ქოჩურაშვილზე. სპორტინგის თავკაცმა განაცხადა, რომ ლისაბონელები ქოჩურას დიდი ხნის განმავლობაში აკვირდებოდნენ, რადგან კარგი ნახევარმცველი სჭირდებოდათ, ტრანსფერი მხოლოდ ფასზე მოლაპარაკებების გამო გაჭანჭლდა. ქართველის უცხოელებისთვის რთულად წარმოსათქმელ გვარზე ბორჟისმა იხუმრა კიდეც. ახალწოულებს რაც შეეხებათ, მოდით ერთის გვარს არ დავასახელებ, ცოტა რთული ამბავია, ჯობს ჯიო დავუძახოთო. ასევე მან თქვა, რომ მას დიდი ხანი ვაკვირდებოდი და გვინდოდა მისი შეძენა. მონდომებული ფეხბურთელია, რომელიც მოედანზე ყველაფერს დებს. ტექნიკაც აქვს, პასის გაკეთებაც შეუძლია და გოლის გატანაცო. მოკლედ, ქოჩურა მომავალი სეზონიდან კიდევ ერთი ქართველი იქნება, რომელსაც ჩემპიონთა ლიგაზე ვიხილავთ და რომელსაც მთელი ევროპა გაიცნობს. სოფლიო ფეხბურთზე საუბარი ჟოზე მოურინიოს ძალიან სასაცილო და სკანდალური მომენტით დავიწყოთ. ფენერბაჰჩემ თურქეთის თასის მეოთხედფინალში გალათასარაის უმასპინძლა და 1-2 დამარცხდა. როგორც სტამბოლურ დერბი შეეფერება, ბოლო წუთზე მოედანზე სიტუაცია დაიძაბა და ფეხბურთელებმა ჩხუბი დაიწყეს. ჩხუბში მოურინიოც ჩაერთო, რომელსაც გალათასარაის მწვრთნელთან საუბარი სურდა. ბურუკმა მას გვერდი აქცია, ჟოზემ კი ცხვირით დაიჭირა და უკან მოკაჩა. ინციდენტის შემდეგ პორტუგალიელი მოედნიდან ძალით გაიყვანეს. ბურუკი კი რამდენიმე წუთის განმავლობაში ძირს ეგდო და ცხვირზე იკიდებდა ხელს. იქ მოურინიოს გუნდს 2 გოლი კვარაცხელიას ძველმა დუომ ვიქტორ ოსიმენმა გაუტანა. მოურინიოს ერთ-ერთი ყოფილი გუნდი მანჩესტერ იუნაიტედი წაგებების ანტირეკორდზე მიდის. ამ ორი მის ქვეშ მათ ამ სეზონში 30 თამაში 13 მარცხი აქვთ. ამაზე უარესი შედეგი პრემიერ ლიგაში მათ მხოლოდ შარშან ჰქონდათ, როცა 14 მატჩი დათმეს. მომდევნო ტურში კი იუნაიტედი ოლდ ტრაფორდზე მანჩესტერ სიტის უმასპინძლებს. საშინელ ფორმაში მყოფი ტიტანების ჯახი ყველა ვარიანტში საინტერესო იქნება. უბრალოდ ახლა არც ქალაქელები იბრძვიან ტიტულისთვის და მით უმეტეს არც ეშმაკები. მცირე ინციდენტი მოხდა მილანის გასახდელშიც, როცა 21 ტურში ნაპოლისთან მატჩში ისინი 1-2 დამარცხდნენ. კაილ უოკერი ჟოაო ფელიქსს გაუფრაზდა და უთხრა: "უბრალოდ პასი გააკეთე, ჩვენ მესი არ ვართ, აქ მესი არავინ არაა." ხო, ფელიქსი მესი ნამდვილად არ არის და მისი კარიერა კარგად არ წარიმართა მიუხედავად იმ ძალიან დიდი ტალანტისა, რომელსაც ეს პორტუგალიელი ბიჭი იტევს. ბარსელონაში თითქოს მისი კარიერა კარგად უნდა აწყობილიყო და ეწყობოდა კიდეც, მაგრამ ბოლომდე კატალონიელები მას არ ედნენ და საიდანაც მოიყვანეს, იქ დაბრუნება გადაწყვიტეს.
ჟოაო ვერ დარჩა ბარსელონაში, მაგრამ შენ თუ ამ ვიდეოს აქამდე შემორჩი, ესე იგი მოგწონს ლაინსმენის კონტენტი. ანუ უნდა გამოიწერო არხი, ჩართო ზარისხილაკი, რომ ასეთი ვიდეოები არ გამოტოვო და დაალაიქო ეს ვიდეო.